მოსკოვიდან, სადაც ბატონი მამუკაფიფია, პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის საერთაშორისო მდივანი ჩაგვერთვება. თქვენი პარტია იყო ის პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელმაც პრინციპში ერთადერთი აღმოჩნდა, ალბათ მე მგონი მთლიანად პოსაბჭოთა სივრცეში, ვინც ამხრივ გამოხატა კონკრეტული ნაბიჯები. მოგესალმებით ბატონო მამუკა, დიდი მადლობა რომ გამონახეთ ჩვენთან ჩართვისთვის, დრო თუ გესმით ჩვენი ხმა. მესმის, გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონო მამუკა. მოგესალმებით ბატონო მამუკა. თქვენ იყავით ადამიანი, რომელიც კურსკის ოლქში იმ ოპერაციის თუ პროვოკაციის დაწყების შემდეგ, რაც წამოიწყო უკრაინულმა მხარემ სულ რაღაც ერთი თვის წინ, ჩახვედით პირადად, ჩაიტანეთ ჰუმანიტარული დახმარება იქ დაზარალებული სამხედრო მოქმედებების შედეგად დაზარალებული მოსახლეობის მხარდასაჭერად და ამას მოყვა ძალიან დიდი კრიტიკა ქართული ლიბერალური სპექტრის მხრიდან. რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, ამ კრიტიკისთვის თქვენ ქართული ტელეარხების მეშვეობით ეთერი პასუხი არ გაგიციათ, ასე რომ დიდ მადლობას გიხდით დღევანდელი ჩართვისთვის, რადგან სწორედ აი ამ საკითხებზე გვექნება შეკითხვები. პირველ რიგში ჩვენი კითხვა უკავშირდება სწორედ კურსკის ოლქს. რატომ ჩათვალეთ საჭიროდ ამგვარი ნაბიჯის გადადგმა? რას ემსახურებოდა თქვენი მხრიდან ეს გადაწყვეტილება იმ ფონზე, როდესაც ალბათ თქვენც, თქვენი პარტიის წარმომადგენლებსაც ძალიან კარგად უნდა გესმოდეთ, რომ ქართული ლიბერალური სპექტრის მხრიდან ამას აუცილებლად მოყვებოდა თავდასხმა, აუცილებლად მოყვებოდა სხვადასხვა სახის ცილისწამება. რა არის ყველაფერ ამაზე პასუხი თქვენი მხრიდან? კიდევ ერთხელ გამარჯობათ. გამარჯობათ ბატონო თენგიზ, გამარჯობათ ბატონო მიხეილ. მოგესალმებით. თენგიზი, ყველაზე შესანიშნავი წამყვანი და ჟურნალისტი. მადლობა. საქართველოში და არამარტო საქართველოში. ბატონი მიხეილი, ყველაზე ადეკვატური და ყველაზე პატიოსანი პოლიტიკოსი საქართველოში და არამარტო საქართველოში. მიღებული ავანსა. ძალიან მიხარია თქვენთან ერთად რო ვარ ეთერში. მადლობა ასევე. მადლობა. რაც შეეხება კურსკის ოლქს. მოგეხსენებათ, ეს გადაწყვეტილება იყო პოლიტსაბჭოსი და პარტიის დავალებით ჩავედი კურსკის ოლქში. რომ დაგეფიქსირებინა ჩვენი თანამდგომა რუს ხალხთან, რა თქმა უნდა. ამ ჟესტით რუსებმა დაინახეს, რომ ჩვენ ვართ მაგათ გვერდით, ქართველები არიან განწყობილი კეთილად რუსი ხალხის მიმართ და რა თქმა უნდა ეს შეუმსუბუქებს ქართველებს ყოველდღიურობას. მოგეხსენებათ, რომ იქ კურსკის ოლქში იყვნენ ქართველი ბოევიკებიც და ეს იყო ძალიან ცუდი ჩვენთვის და საქართველოს მოქალაქეები რუსეთში ცხოვრობენ, ну, დღეს სადღაც 850,000 კაცი. ბატონ მამუკა, ბოდიშ მოგიხდით, ჩაგეკითხებით ამ საკითხზე. მე სხვათაშორის დღეს ვეცნობოდი რუსულ გამოცემებს და მომხდა აი ასეთი, შემხდა ასეთი ნიუსი, სადაც ერთ-ერთი რუსი ჩინოვნიკი, ბოდიშ მოუხდი მაყურებელს, გვარი არც მახსოვს ამ ადამიანის, ამბობდა შემდეგ რამეს, რომ სწორედ კურსკის ოლქზე ქონდა მას საუბარი და ქართველებზე. მან თქვა, რომ როდესაც იქ ქართველებმა აღმართეს დროშა, საუბარი მაქვს უკრაინულ მხარეს მებრძოლ ქართველ ბოევიკებზე, ამას მოყვა ძალიან დიდი გამოხმაურება რუსულ ტელეგრამ არხებზე და იყო ერთგვარი მოწოდებებიც, რომ დაწყებულიყო ანტიქართული კამპანია და საუბარი იყო 130,000 ადამიანზე, რომელიც ცხოვრობსო კურსკის ოლქში. ქართველები, რა თქმა უნდა. მე სიმართლე გითხრათ, არ მაქვს ამ საკითხებზე, ასე ვთქვათ, სწორი ინფორმაცია. საინტერესოა თქვენი მხრიდან ამ საკითხზე მოსმენა. მართლაც ასეა თუ არა საქმე და მართლაც აქ მაცხოვრებელ ქართველებს, ჩვენს თანამემამულეებს, თუ ემუქრებათ რაიმე ანტიქართული განწყობები იქ რუსი მოსახლეობის მხრიდან? ისე რა თქმა უნდა, ეს იყო გეგმა უკრაინელი მხრიდან, რომ ატეხილიყო ასეთი ანტიქართული ისტერია, მაგრამ ეს არ გამოუვიდათ. რასაც საუბრობს ბატონი ბარინოვი, მე ვხდები ვიზემ არის ბარინოვი, ეს არის სახალხო სახლის თავმჯდომარე ბატონი ბარინოვი, არ მახსოვს რა ქვია. ჩვენ უნდა ვიყოთ ყველა ფრთხილად განცხადებებში,
იმიტომ რომ არის ძალიან სენსიტიური თემა და არ ვიცი რატომ გაამახვილა ამ კაცმა ასეთი ყურადღება ამ საკითხზე, იმიტომ რომ მე იქ ვიყავი ჩასული, საერთოდ არაფერი ანტიქართული არ მინახავს, ჯერ ერთი და იქ მოსახლეობა სულ არის იმაში კურსკის ოლქში, კურსკში და კურსკის ოლქში სულ არის 500,000-მდე მოსახლეობა. 130,000 ქართველი არ ვიცი რა არის, მე ფიქრობ მაქსიმუმ 5-6,000 ქართველი ცხოვრობს კურსკში და კურსკის ოლქში. აქედან გამომდინარე, ნუ ალბათ რაღაც შეცდომები აქვს ბატონ ბარინოვს. რაც შეეხება ხალხს, ხალხი იყო ძალიან კეთილად განწყობილი, როცა ნახეს ჩვენ, ტიროდნენ, გვეხვეოდნენ, ქართველები ხართო, გვეკითხებოდნენ 3-4ჯერ, 5ჯერ შეგვეკითხეს, მართლა ქართველები ხართო? დიახ, ქართველები ვართ. და ძალიან უხაროდათ. სრემლებიც ნახეთ, გადაღებულიც გვაქვს, მე განახეთ ალბათ, რა ვიცი, თუ იქნა მაგის და. ხოდა ანტიქართული ჩვენ არაფერი არ გინახავს, არ ვიცი საიდან მოხდეს. ბატონ მამუკა, საინტერესოა, ეს იყო თქვენი მხრიდან ერთჯერად იღონიზიება თუ მომავალში გეგმავთ სხვა მსგავსი ინიციატივებს, იმიტომ რომ ვიცით რომ იქ რეგიონში ომი გრძელდება, ბრძოლები გრძელდება, როგორ რა მოლოდინი უნდა გქონდეს თქვენი პარტიის მხრიდან ამ ხრი მომავალში? დღეს მიულოცე პარტიის სახელით კურსკის გუბერნატორს, გამარჯვება არჩევნებზე, გუშინ იყო არჩევნები. კურსკის ადმინისტრაციასთან გვაქვს მუდმივი კავშირი. და როცა ისინი მოხსენენ შეტყობინებას, როცა შეიძლება შესვლა იმ სოფლებში, საიდანაც ეხლა გაყარეს უკრაინელი ბოევიკები, ჩვენ ეგრევე ჩავალთ, დავტვირთავთ ავტომობილებს და ანალოგიური მისიით ჩავალთ კურსკი და კურსკის ოლქში. მაგრამ ჯერ არ აქვს ეს სიგნალი, როგორც მივიღებთ, რა თქმა უნდა ჩავალთ. გასაგებია და კიდევ ერთი საკითხი, რაზეც მინდოდა თქვენთან საუბარი. საკმაოდ დიდი კრიტიკა გამოიწვია თქვენი ინტერვიუში, მადლობა გადაუხადეთ რუს ხალხს. ამან ძალიან დიდი კრიტიკა გამოიწვია ლიბერალურ სპექტრში, განსაკუთრებით აი ამ საკითხზე გაამახვილეს ყურადღება და საინტერესო იქნება თქვენი პოზიციის მოსმენა ჩვენი მაყურებლისთვისაც. რატომ გადაიხადეთ მადლობა და რატომ თვლით რომ მადლიერება არის ის განცდა რაც ქართულ ხალხს რუსი ხალხის მიმართ უნდა ჰქონდეს განსაკუთრებით 90-იანი წლების მოვლენების შემდეგ? დიახ, 90-იანი წლების შემდეგ, 92 წელს ჩვენ ჩამოვედით მოსკოვში და არა მარტო ჩვენ, ერთდროულად რუსეთში იმყოფებოდნენ მილიონ ნახევარი ქართველები და მილიონ ნახევარმა ქართველმა თავშესაფარი მიგოვეთ რუსეთში. სამწუხაროდ ყველა ქართველი პატიოსნურად არ იქცეოდა და პატიოსნური ხერხით არ შოულობდა ფულს. მიუხედავად ამისა რუსი ხალხი გვექცეოდა კარგად და გვექცევა დღესაც. ჩვენ გადავრჩით, მაშინ არა მარტო ჩვენ, ვინც ცხოვრობდით რუსეთში, არამედ საქართველოშიც, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ გზავნილები გაკეთებულია 50 მილიარდი ამ 2028 წლის მანძილზე. 50 მილიარდი დოლარი არის გადაგზავნილი რუსეთიდან. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, უნდა ქონდეს მადლის განცდა, რა ვიცი, ეს ქრისტიანულია რა. ასე უნდა იყოს. და ყველა ქართველმა უნდა ის გვახსოვდეს, იქ ვინც რუსულ დროშებს წვავენ ან კიდევ რაღაცას, არ შეიძლება ასე, არავის არ აქვს უფლება აგინოს რუს ხალხს, როდესაც რუსეთში იმყოფება მილიონამდე ქართველი. სავსებით გეთანხმებით. უღრმესი მადლობა ბატონო მამუკა იმისთვის რომ გამონახეთ დრო ჩართვისთვის. ჩვენ სწორედ აი ამ თემებზე გვინდა უკვე სტუდიაში განვაგრძოთ საუბარი. მადლობას გადაგიხდით და დაგემშვიდობებით. ისურვებთ წარმატებებს. კარგად.